მე ვარ ეკატერინე ხუთკუბია, აფხაზეთიდან დევნილი. ამჟამად ვცხოვრობ ზუგდიდის მუნიციპალიტეტ სოფელ დარჩელში, სადაც მაქვს ჩემი საწარმო სქირის სახელწოდებით. სქირი არის მეგრული სიტყვა და ნიშნავს მშრალს, გამომშრალს. ჩვენთან საწარმოში მზადდება ყველანაირი ხილისგან ჩირები, ტყლაპები, ცუკატები, ჩირის კამფეტები, ჯემები განსხვავებული გემოებით, ჩურჩხელების რამოდენიმე სახეობა და ხელნაკეთი შოკოლადები ჩირებისგან. თავდაპირველად ჩირის წარმოება დავიწყე ოჯახურ პირობებში. ჩემს სამზარეულოში ვამზადებდი. მერე გზადაგზა რო გამოფენებზე დავიწყე გასვლა, იქ უკვე გამიცნეს დონორ ორგანიზაციებმა და ბევრი გრანტი მივიღე. ერთ-ერთი გრანტის საშუალებით ამიშენეს საწარმო. ჩვენთან საწარმოში უკვე დანერგილია სავაჭრო სამრეწველო პალატის დახმარებით ჰასპის სტანდარტები. პირველი, რომელიც დავამზადე, ეს იყო ლეღვის ჩირი. მერე დავამატე მარწყვის, მუშმალის ჩირი არის საოცარი. ჟოლოს ჩირი, მსხლის ჩირი და ცუკატი. რაც კი ხილი მოგვეპოვება, ყველაფრისგან ვამზადებთ ერთი სიტყვით. ჩირს ვაძლევ გაფორმებულ სახეს, რომელიც ძალიან მოსწონს ჩემს მომხმარებლებს. დავიწყე ბოლო პერიოდში ვარდები ტყლაპებისგან. ისეთი ემოციები მომდიოდა, რომ მერე გამიჩნდა სურვილი უფრო სხვანაირი ფორმით გამეკეთებინა ეს ყველაფერი. ჩვენ ვქმნით ნატურალურ გემრიელ ჩირს, არ შეიცავს არანაირ დანამატს, აქვს თავისი გემოვნური თვისებები და თავისი ფერი. მთავარია შენახვის პირობები დაიცვა და შეიძლება ერთ წელზე მეტი ხანიც შეინახო პროდუქტი. ჯერ გვინდა, რომ სრულად ავითვისოთ ქართული ბაზარი და მერე აქ სამეგრელოში წარმოებული ნუგვარი გავიტანოთ საზღვარგარეთ.